გვირდათ რატომ არის ა ბ ც და დ დასახელების ვიზები ვიკაცოთ მაგრამ მე თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიღებული მაქვს 6 სახის ვიზა მათ შორის J1 J2 B1 B2 D3 და რა ვიცი ახლა რატო გაუკვირდა იუსტიციის მინისტრის ყოფილ მოადგილეს რომელსაც ეს ჩვენი ვრათ იცის მაგრამ გვითხრა ბოლოს რომ მე ახლა ვიწყებო პროცედურულ ლომსო ბოლოს და ბოლოს 4-3-ზე ასე კენჭის ყლა დამთავრდა, 7 წევრი ესწრებოდა, 13 წევრი, 7 არის უმრავლესობა, ასე რომ კომიტეტმა კანონის სრული დაცვით დაუჭირა მხარი.